ადამიანი რო ღორია და უვიცი და ბრციანი, თავის საქციელი და ქმედებით ამტკიცებს. აი ნაგავს ხო ხედავთ, ამდენი ყრია. აი ესე არის, ნახეთ, ჩვევაში რომ აქ გადაგდება, ესე იყრება. ურნა დაუდგეს ცხვირ წინ, რომ აღარ დაიყაროს. კი ხართ ღირსები, რომ აი ახლა ეს ურნა აიღონ და გაიტანონ. ხვდები? აი აქ რატო ყრი? აი აქ არის ურნა, ადექი ადამიანი უნდა ჩააგდე რა აი აქ. ნაგავს ყრით, ცხვირ წინ ურნა გიდგათ და იქ არ აყრით. თქვენ ხართ ბიჭო ადამიანებო თავხედები, ვიღაცა ხარ, ვინცაც ჩვევაში გაქვთ გადაგდება, ხარ თავხედი, საქციელი გაქვთ თავხედური და იქამდე მოგიწოდებენ თავხედს, სანამ აი ეს ამ ჩვევას არ გადაეჩევით. სანამ აი ამას არ მოიშორებთ, აი ესეთ მსგავს ჩვევას, რომ ესე არ ყაროთ. ცხვირ წინ არ იყაროთ ფეხებ ქვეშ ნაგავი.